ჩვენი ხალხი რატომ მიდის იქით? იმიტომ რომ იქ არის უკეთესი ცხოვრება. იმიტომ რა გვჭირდება და ერთიანობა. გეგმა უნდა გავერთიანდეთ ყველა, დიდი პატარა, მოხუცი და ყველა სტუდენტი და ყველა. რომ გავერთიანდეთ და კიდე მიგვიღონ, მაგრამ ამიცა. და უკეთესი მთავრობა რომ მოგვიდეს, აი და. ევროპა და ევროპა. ჩვენი დამყრობელი რუსეთია. ხალხის ერთიანობა აუცილებელია, რომ ხალხი ერთად დავდგეთ და ერთად ვიბრძოლოთ იმისკენ, რომ შევიდეთ ევროკავშირში და განვითარდეს ჩვენი ქვეყანა და ბოლოს და ბოლოს განვითარების გზაზე წავიდეს რა. თორემ სხვა ჩვენ ქვეყანას არაფერი არ ეშველება. ალბათ არ ვიყავით ღირსები რა. მივიდე და ორი აზრი არ არის შილო, რა თქმა უნდა ევროპისკენ. რატო არ გვაძლევს და რასაც მთავრობა ჩაზახებს, ასე გონიათ ის მართალია და არ და ყველაფერი ტყუილია. მე მგონი იმსახურებს და ჩვენ მთავრობას რო კითხო არ იმსახურებს. ახალციხეში რატო არ კითხულობთ? ახალციხეში რატო არ არის ხალხი გამოსული აქციით? სამი კითხეთ ერთი რა იქნება მთავრობის ხალხს. მე რა ვიცი, ალბათ რა გითხრათ, აბა. იცი ჩვენი ჩემი აზრი რა არის? სკაბების ეშინია ყველას. რო არ დაკარგონ. მაცებს კითხეთ, რა ვიცი მე ბა. რუსეთთან შედარებით ბევრი სიკეთეები აქვს. თუნდაც ის რომ ვიქნებით თავისუფლები და არ ვიქნებით რუსეთის პროვინცია ან რაღაცა რუსეთის მართლობის ქვეშ მოქცეული რაღაცა უბრალო ადმინისტრაციული ერთეული. რა თქმა უნდა რუსეთი. თუ გადავრჩით დღემდე მოვოდით. ესაა რუსეთის დამსახურება და რუსეთმა ძალიან ბევრი რამე გაგუკეთა. ფასეულობები, მართლმადიდებლობა. ესეთი ხო ევროპაში წყვეს, მაგალითად რუმინეთი, მაგალითად საბერძნეთი. მე რატო ვეძებთ იქით, როცა წვრცინა გვაქვს ეს ყველაფერი? მენტალობა დაიკარგა. ევროპა აღარა, გაერთიანდნენ ვითომ გაერთიანდნენ. ეს მე არა ვარ ნაყოფი, მაგრამ ძალიან ჩახედული ვარ მათ საქმეში. ჩემი ოჯახის წევრები, ჩემი ბევრი ახლობელი მონაწილეობდა ორ ომში. მეც როგორც პედაგოგი, აი რა ვიცი, გავარ ქვეყნის სამსახურში და მეც ფიქრობ, რომ სულომში ვარ და ვერ ხვდები რატო მოწონთ კიდევ რუსეთი, აი ამას მართლა ვერ ხვდები. უცხოელად უნდა დავიმსახუროთ და ყველაფერი ფორმალობა არ უნდა იყოს და რეალობა უნდა იქცეს და აი მე მართლა ესე შევალთ რა ევროპაში გამარჯვებულები უფრო და უფრო ამაყები. ძირითადად პოლარიზაციის ბრალია. ბრალ უნდა გააკეთოთ და ერთმანეთში უნდა მოილაპარაკონ, ერთმანეთში უნდა დაარეგულირონ. ევროპა ჯობია. თავისი დემოკრატიის, კულტურით, ფინანსური სტაბილურობი და ასე შემდეგ, რა ვიცი, ყველაფრით. ევროპისკენ ვიხრები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბევრად მეტი სივრცეა, ბევრად მეტი შესაძლებლობებია ევროპაში ვიდრე რუსეთში. ერთხელ დასამუდამოდ გაიგოს ქართველმა ხალხმა, რომ რუსეთის ეკონომიკური ბაზარი და ევროპის ეკონომიკური ბაზარი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისაგან და შესაძლებლობები მარტო რუსეთში და ბორჯომის გატანა არ არის. არის ძალიან ფართო ბაზარი, შესაძლოა შეგვიძლია რომ იმოქმედოთ. არის ევროპა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის კარგი. ამიტომ რომ არ ახარ შეზღუდული და უფრო თავისუფალი ხარ. უფრო მეტი პერსპექტივა გაქვს. განვითარების უფრო მაღალი დონეა ჩემი აზრით და უფრო უსაფრთხო ხარ. ეჯეზე რა კანდიდატის სტატუსს აღაცხადონ თქვენ ეზე 3 ისბრალი არის. რა ვიცი, ალბათ ჩვენი მთავრობის. ევროპისკენ უფრო უნდა ვითარდებოდეს ჩემი მოხუცებულობის აზრით ბავშვებო და კარგად ზარდებოდეთ. მადლობა.